Ასევე ქართულიოც ნების ლიდერი ნიკო რწმინდის ტაძარში მარიამობის დღესასწაულო წირვას დაესწრო. მინდასრულიათ საქართველოს მიულოცო მარიამობის დღესასწაული ეს დიდი დღესასწაულია და მას რაჭველები განსაკუთრებით აღნიშნავენ, განაცხადა ბიძინა ივანიშვილმა. Ეს მარიამობა ქართულებისთვის ეს უდიდესი დღესასწაულია, რაჭველები განსაკუთრებით ზეიმობენ მარიამობას. Მიულოცავთ ჩვენ საყვარელ რაჭველებს, მიულოცავთ ჩვენ საყვარელ საქართველოსთან. Საქართველოში მცხოვრებ ყველა მართლმადიდებელს. ბარაკონშიც ვიყავით, იქაც მოვილოცეთ ამათი ცანთლები. აი ეს უფრო დღევანდელ დღეს რაჭველები ბარაკონში უფრო მეტნი დადიან, ვიდრე ნიკორწმინდაში. მაგრამ ვისარგებლე შემთხვევით, რომ ამ მხარეში ვარ და სიამოვნებით ორიდან მოვილოცეთ.